vardınen de gadi tehlakeden avu da xeli mopedes ro gad vaqdevde nakedena ki dai bavshian kalzats mokidevda zalati miqavdat ki nagan bavshi gauarda xelidan ხანდაზე ხალხზე ხალხს როწევს ეს ადამიანი ადამიანია რომელსაც შეეხო ეს უკვე ძალადობა ხო კანონი ძალადობა მეორედ მოდიან და ხელით გვაგენ ჩვენ არ ძაღლები ვარ და არც ისა ძალად თქო დააკავონ ეს არის ჩვენ თუ გვაგვაზები იმათ დააკავონ ოფიციალურად ხალბატონო მომის მინეთ ოფიციალურად მიხვალ და განცხადებას დაწერ დავწერ ოფიციალურად ხო და მიიღებენ შესაბამის ზომა რა თქმა უნდა ოფიციალურად განცხადება უნდა დაიწეროს იმ ადამიანზე. ხო, მე როგორც მაგან მითხრა, არაული ვარო აქაო. არაული ვარო. მფლობელი ვარო და ჩემია ეს ყველაფერი. აი, იარაღია. თუ მფლობელი ვინ? ის კაცი არის. იმაცვა და ხელი შეეყო. კი ბატონო, თუ მფლობელი არის, ჩემი თავი ენაცვალოს, რა პრობლემა? ბატონო, საბუთი და დოკუმენტი. რა თქმა უნდა, თქვენ ხა იძახდით, რომ გრევაში თუ კერძო საკუთრება არის, თუ კერძო საკუთრება არის. მოიტანო საბუთი ბატონო და მოქალაქეები ხართ და უნდა დაიცვათ კანონი. ხო იძახდით, რომ ეს გრევა შედა თქვენ ვერ გაჩერდეთ. ხო, მისმინეთ ერთი წუთი. ხო, ეგრე. ხალბატონო. ერთი წუთი. კარგად გაჩუმდით. ხალბატონო. ერთი წუთი თუ შეიძლება. თუ კერძო საკუთრებაში არის და საბუთებს წარმოადგენენ, იმ წუთაზე თქვენი ფეხით ახალ და გახალ საჭედა. არანაირი ხმა მაგალი ლაპარაკი არის. თუ არ არის ეს კერძო საკუთრება, თუ სახელმწიფო შენობა არის, თქვენ ყველა ხართ სახელმწიფო შვილები. ამ სახელმწიფო უნდა მოგხედოთ. არამედ რომ ამ სახელმწიფო რომ თავიანთ ჯიბეებში რომ იჯიბავენ და ხალხი ფეხებზე რომ დაიკიდეთ, ეგრეც არ გამოდის. აი დოკუმენტი, რომელიც არის სახელმწიფოში ქონება, აქვს მიგებული კოდი. არავისი არ არის. აგერ არის ყველაფერი, ეს არის იუსტიციდან ნახებული, რომელიც არაფერი. ეს არ ფუნქციონირებს წლების მანძილზე. საერთოდ არც იპოთეკაში, არც ჯარაში, არც არაფერი. სახელმწიფო ქონება. მეტი რა დაუმტკიცოთ? და ჩვენ კიდე ძახლები მიგგვექცევიენ სულ ყველა. ეხლა გაჩუმდა სულ ყველა? იცით რა? ოჯახები, 32 ოჯახი გამოგვიყვანეს, პოლიცია დაგვიუდა და მივყავარ სხვა ბინაში. ეს ბინაო გაიყიდაო და წამოდითო და ჩვენი ვეშებით და წაგვიყვანეს ის რა არის? ყოფილი სამხედრო გოსპიტალში. მივედი და სვანები ყოფილა შეჭრილი, სვანები ყოფილა შეჭრილი. დანით გამოგვეკიდა და პოლიცია ტეხავს კარებს, მაგრამ არ შეუშვა სვანებმა. პოლიცია ცემა დაუწყეს. მე დავჩით ამ გარეთ, წაგვიყვანეს კოჯორში იმ საღამოს. კოჯორში იქ ბავშვიანი პატარები დატოვეს, ადგილი არ იყო და დავჩით ქუჩაში, შვილო, სამი წელი სახლი და გამოგვასახლეს. აი ეს ხალხი ვართ. აბა ის კი რა ქუჩი და მოსული. მე მერიასაც მივმართე, ყველაფერს მივმართე, მაგრამ ეს არის დროებითი და всё. მე მინდა საცხოვრებელი ადგილი. ჩვენი ფეხით გავალთ. პირობას ვდებ, თუ დამტკიცეს, ეს არის კერძო, ჩვენი ფეხით გავალთ. ეს არის სახელმწიფო შენობა. ფაქტს მომდა აქ ადგილი. ბატონო? ძალადობრივ ფაქტს მომდა ადგილი თქვენი შენობა. ხელით შეხება. ასე ჯაჯგური ბავშვებზე, ჯაჯგური და დავაი აქედან წადით. მე იმის უფლება მაქვს პოლიციის მხრიდან? პოლიციის მხრიდან არა. დარაჯი იყო, მაგრამ იყო შემოტევა პოლიციელების მხრიდანაც. აქ ხალხი არიან შეჭრილები, რომლებიც დარჩენილი არიან უსახკაროდ, არ გააჩნიათ არაფერი. ხალხი, რომელიც ქუჩაში ცხოვრობს, შემოვიდნენ, რომელიც ხალხმა გაარკვია, რომ სახელმწიფო ბალანზე არის ეს შენობა, შემოვიდნენ დროებით თავშესაფარი რო იპოვონ. ამ მომენტში შემოვიდა პოლიცია ხელით, ძალადობით, ხალხის გაყრაუნდოდათ. ჯერჯერობით არიან გასული, მაგრამ რას მოიმოქმედებენ მომავალში არ ვიცი, იმიტომ რომ აქ უკვე ყველაფერი მკითხაობაზე არის გადასული. რასაც უბრძანებენ, იმას გააკეთებიებენ. კედელზე რა შოუბნე? არა, ვაკეთებ. მინდა ტელევიზიაზე. დალე კედელზე. Thank you.
ქენი მოთხოვნა რა არის პირული ჩემი მოთხოვნა ის არის განაცვეთ თავში საფარი მინდა ცოტა რაღაც სული რომ ამოვითქო არ გამიწყდეს შვილები აი ეს მინდა უმუშევრები 4 ბიჭები ხარ რატო არ მუშაობ ჩემი შვილები რატო არ მუშაობ არ არის სამუშაო მე ყაჩაღობას არ დავაწყებდი ამ სიბერეთში ჩემი შვილებს იმიტომ რომ არ ჩემი ზია მე მაგისტრზე მე მინდა ცოტა მადროვოთ არ დამიხოცო შვილები აი იმიტომ მინდა ცოტა ხანი რობი იყო ერთი ოთახი რამენაირად თავში საფარი იმიტომ რომ სიცი მე მოდი ეს ქუჩაში როგორ მინდა მიმართ საკრებულოა მერია მიმართ ფეხებზე და მიკიდენ ფეხებზე როცაში ქართველები ჩვენთან ჩამოდიოდა ოცნება მოდისო და ყველა გახარებული იყო და მეცმეცია მომნა ჩამოვარ საქართველო ჩამოვედა უბედურების მეტი არაფერი არ რა გავაკეთო მე აქრო ვიღაცას უსაფრთხოების მიზნით რაღაცა შეკეთე ამიხსენი და გიგიდე მე წარმოგიდგეთ ნებისმიერ დოკუმენტაციას რომ ეს ყოლა არის ავარიული ეს არის ექვემდებარება დემონტაჟ სამხარაულის სასამართლოს სამხარაულის მიერ დამტკიცებული არის ეს ყველაფერი თავრობა რომელიც არ აქცევს ამ ხალხს ყურადღებას და აი იძულებული ხდებიან რომ გააკეთონ თავრობამ რომ ყურადღება მოაქვს აი მომისმინე ეს ყოლა არის ავარიული ყველა კი რა ოთახი უნდა კარგად იყო აი ავარიული აი ეგ ხალხი ითხოვს შუამავლობას მოვიდეს მოვიდეს თავრობა მოვიდეს გამგეობა სათითაო დენულთა სამინისტრო სოციალური სამსახური და გასცეს ამ ხალხს პასუხი